Prena Europis mimartulebit, tanat siapat. Vizi aris garda sakartveloდან Europaši da pirikit, ukve Raini aris Siprens. Ori aeroporti da itvirteba, Kutaisis da Tbilisis. Dedakalakidan Milania Helmisazdomi, Imeretidan Bolonia da Marseli. Giga Beniamitsis detalebi. Ორმხრივ ხელშეკრულებას ხელი უკვე მოეწერა და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაინეარი საქართველოში შემოდის. ის ფრენებს ნოემბერში თბილისიდან და ქუთაისიდან დაიწყებს. თბილისიდან ავიარეისი მილანში, ქუთაისიდან კი იტალიის ქალაქ ბოლონიასა და საფრანგეთის ქალაქ მარსელში გახორციელდება. ავიაკომპანიის ვებგვერდზე ფრენების დაჯავშნა უკვე შესაძლებელია. რიგ მიმართულებებზე საწყისი ფასი 10 ევროა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა სტუდენტი, ტურისტი, პენსიონერი შეძლებს რომ იფრინოს ამ მიმართულებით და ბევრი ახალი ქალაქი მოინახულოს ევროპაში. ჩვენ ორ ამოცანას გადავწყვეტ. ერთი რომ შევთავაზებთ ჩვენ მოქალაქეებს ახალი მიმართულებებით პირდაპირ ფრენას ქუთაისის და თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ყველაზე უფრო დაბალ ფასებად და ასევე მეორე და უდიდესი ჩვენი სტრატეგიული ამოცანა განვითარებს კლავს ჩვენ ტურისტულ ინდუსტრიას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა არის და აქ გამომდინარე რომ იმის გათვალისწინებით რომ ირლანდიული ავიაკომპანია ყველაზე დიდი ავიაკომპანია ეს ევროპაში ალბათ ყველაზე მარტივი იქნება საქართველოს მოქალაქეებისთვის რომ გადაადგილდნენ ევროპის მასშტაბით. მილანის, ბოლონიისა და მარსელის გარდა მომავალ წელს ავიაკომპანია რაინეარი საქართველოდან გერმანიის ქალაქ კელნში ციფრენს. გადაწყვეტილება რაინეარის კომერციულმა დირექტორმა დღეს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ მიიღო. ქართული მხარე იმედოვნებს რომ რაინეარი ქვეყანაში მეტ ტურისტს შემოიყვანს. ძალიან მოხარულები ვართ და ვაანონსოთ სამი ახალი მიმართულება: თბილისიდან მილანში, ასევე ქუთაისიდან ბოლონიაში და მარსელში. პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძესთან შეხვედრის შემდეგ კი მინდა ვთქვა, რომ უკვე მომავალი წლის ზაფხულიდან თბილისიდან ფრენებს კელნშიც დაიწყებთ. მინდა აღვნიშნო, რომ გუნდი, რომელიც ჩვენთან მოლაპარაკებებს აწარმოებდა, ძალიან პროფესიონალურია. რაინერის შემოსვლა საქართველოში ნიშნავს უფრო მეტ ევროპელ ტურისტს, ამეთ ყველა მიმართულება, რომელსაც რაინერი იწყებს და მომავალში დაამატებს, იქნება ევროკავშირის ქვეყნები და ამავდროულად ნიშნავს იმას, რომ საქართველო დაუახლოვდება ევროპას და რა თქმა უნდა ევროპა დაუახლოვდება საქართველოს. სუბსიდირება რა თქმა უნდა არ მოხდება, გარკვეული ტიპის მარკეტინგული მხარდაჭერა გათვალისწინებულია და ჩვენი მიზანიც არის ის, რომ ავიაკომპანიამ წარმატებით აწარმოოს ოპერირება. მოლოდინები ძალიან მაღალია, ჩვენ დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ რაინერი შემოსვლა საქართველოს ტურიზმის ისევე როგორც საავიაციო ინდუსტრიის განვითარებაში უდიდესი წვლილი შემტანი იქნება. თვითონ ბრენდი არის ძალიან ცნობადი, ისინი მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ავიაკომპანიის სტატუსით სარგებლობენ და შესაბამისად მგზავრთნაკადი, რომლის მოლოდინი ჩვენ გვაქვს, ძალიან დიდია. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ მთავრობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირდაპირი ავიარეისების დანიშნაზე მოლაპარაკებებს იწყებს. ამ მიზნით ეკონომიკის მინისტრი ამერიკული ბაზრის ორ წამყვან კომპანიას სექტემბერში შეხვდება. Adlova Giga Benias.